მოგესალმებით. მე ვარ ნინი და დღეს თქვენთან ერთად განვიხილავ Electrolux-ისა და AEG-ის საყოფაცხოვრებო ტექნიკას. თითოეული მათგანი ნამდვილად გამოირჩევა პრემიუმ ხარისხით, თუმცა მოდით ისინი ცალ-ცალკე დეტალურად განვიხილოთ. პირველი იქნება Electrolux-ის ეს სარეცხი მანქანა, რომელიც არა მხოლოდ ძლიერი რეცხვის რეჟიმით, არამედ ეკონომიურობითაც გამოირჩევა. ის არის ცალკე მდგომი მოდელი, რომელსაც 7 კილოგრამი ტანსაცმლის რეცხვა ერთ ციკლში შეუძლია. წარმოიდგინეთ, თქვენი მთლიანი კვირის ტანისამოსის გასუფთავება ერთი ჩართვითაა შესაძლებელი. სარეცხი მანქანა მარტივი გამოყენებისთვის გთავაზობს სხვადასხვა პროგრამებს: სტანდარტული და სწრაფი რეცხვა, შალისა და სპორტული ტანსაცმლის რეჟიმი, ანტიალერგიული და სხვა. დიდ კომფორტს ქმნის ოჯახებისთვის, სადაც პატარა ბავშვები ცხოვრობენ, რადგან Electrolux-ის ეს მოდელი ღილაკების დაბლოკვის ფუნქციითაც გვანებივრებს. მისი მაქსიმალური დატრიალება წუთში 1000 ბრუნია. მოდელი ასევე გამოირჩევა ენერგოეფექტური მუშაობით. ჩვენი ვიდეოს შემდეგი გმირია AEG-ის პრემიუმ ხარისხის მაცივარი, რომელიც თავისი ზომებით თავსებადია არა მხოლოდ საშუალო, არამედ პატარა ზომის სამზარეულოსთვისაც კი. ეს გახლავთ ჩასაშენებელი მოდელი, რაც ვფიქრობ ჭკვიანური გადაწყვეტილებაა, როდესაც გვინდა სახლის დიზაინის გათვალისწინებით, მაცივარი შემალული გვქონდეს კარადაში. ამ მოდელის ერთ-ერთი მთავარი მნიშვნელოვანი ფუნქციაა No Frost სისტემა, რაც გულისხმობს იმას, რომ საყინულე ზედმეტად არასდროს ყინავს ჩვენს პროდუქტებს და ინარჩუნებს გრილ ჰაერს. და ბოლოს, ჩვენი ვიდეოს მესამე მონაწილეა Electrolux-ის ჭურჭლის სარეცხი მანქანა, რომელიც საშუალებას გაძლევთ 14 ადამიანზე გათვლილი სერვირების ჭურჭელი ერთ ციკლად გარეცხოთ. რაც გულისხმობს იმას, რომ სტუმრების მიღების შემთხვევაშიც ერთი ღილაკით შეძლებთ ყველაფრის მოწესრიგებას. მოდელი გვთავაზობს 8 სხვადასხვა პროგრამას, რომლებიც მოიცავს ინტენსიურ და ყოველდღიურ რეჟიმს, რეცხვისა და შრობის კომბინირებულ ციკლს, ეკონომიურ და დელიკატურ პროგრამებს და ასე შემდეგ. პროგრამების მრავალფეროვნების დამსახურებით კი დამეთანხმებით, რომ მოწყობილობა მაქსიმალურად ერგება ჩვენი და ჩვენი ოჯახის საჭიროებებს. სარეცხი მანქანა აღჭურვილია მარილისა და გავლების ინდიკატორებით, რაც ამარტივებს რეგულირებას. მისი კიდევ ერთი ძლიერი მხარე ენერგოეფექტურობაა, რაც შეეხება წყლის მოხმარებას ერთ ციკლზე მხოლოდ 10.5 ლიტრს საჭიროებს. თანაც მოდელი ისე მუშაობს, რომ საერთოდაც არ გაწუხებს, რადგან მისი ხმაურის დონე 44 დეციბელია. ასე რომ, თუ შენ სამზარეულოში განახლების დროა, უკვე იცი ვის უნდა მიმართო და რა შეიძინო. დეტალური ინფორმაციისთვის იხილეთ აღწერაში მითითებული ბმული. იმედია მოგეწონათ ჩვენი ვიდეო. მე კი მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით.